ახალი სამზებრუნდება პირდაპირ ეთერში მეცხრე არხის ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა ამწუთებში მთავარ პროკურატურაში დაკითხვაზე იმყოფება. საქმე ეხება ჟურნალისტზე უცნობი პირების მხრიდან ზეწოლისა და შანტაჟის ფაქტს. პირდაპირ ეთერში დეტალებით თამუნა ილურიძე ისაუბრებს. თამუნა, გისმენთ. ნოდარ ჩაჩუას დღის პირველ ნახევარში დაუკავშირდნენ თბილისის პროკურატურიდან და აცნობეს, რომ ის დღეს დაკითხვაზე იყო დაბარებული. მან ჩვენება უნდა მისცეს მის საქმესთან დაკავშირებით. პროკურორის ვინაობა ჯერჯერობით უცნობია, ასევე უცნობია, რა კითხვები აქვს ჩაჩუასთან დაკავშირებით თბილისის პროკურატურაში. ეშა გახსენებთ, რომ ტელეკომპანია მეცხრე არხის იურისტებმა და ჟურნალისტმა თბილისის პროკურატურას და სამართალდამცავებს გუშინ მიმართეს თხოვნით სისხლის სამართლის საქმე აღეძრათ მომხდართან დაკავშირებით. ასევე ის იურისტები ამ საქმეზე სამართალდამცავებისგან რეაგირებას ითხოვდნენ. საქმე შეეხება ნოდარ ჩაჩუაზე ზეწოლის მცდელობას, შანტაჟის მცდელობას, რომელსაც ტელეკომპანიიდან გაეტანა გარკვეული ინფორმაცია. უფრო ვრცლად, რა ახალი ინფორმაცია აქვს სამართალდამცავებს მომხდართან დაკავშირებით და ცნობილია თუ არა იმ პირების ვინაობა, ვინც ნოდარ ჩაჩუაზე ზეწოლას ცდილობდა? ამის შესახებ მოგვიანებით გახდება ცნობილი, რაც იურისტები და ჟურნალისტი თბილისის პროკურატურას დატოვებენ. დიდი მადლობა, თამუნა ილურიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.